ასეულობით ბავშვი საბავშვო ბაღებს მიღმართება. საჯარო სკოლამდელ დაწესებულებებში დარეგისტრირების მცდელობა მშობლების დიდი ნაწილისთვის წელსაც წარუმატებლად დასრულდა. პრობლემა მხოლოდ დედაქალაქს არ ეხება, იგივე სურათია რეგიონებშიც. ბაღების მართვის სააგენტო მიზეზად ადგილების დეფიციტს ასახელებს და გამოსავალზე ფიქრობს. ერთ-ერთ ვერსია დამატებითი ჯგუფების შექმნა განიხილება. სალომე სილაგაძე არ კვდა, რატომ არის ახალი ბაღების გახსნის მიუხედავად აღსაზრდელთა ნაწილისთვის სკოლამდელი დაწესებულებები ისევ ხელმიუწვდომელი. 4 წლის ანდრია წელსაც ბაღის გარეშე დარჩა. ბავშვის დარეგისტრირება ნანა ციკლაურმა რეგისტრაციის დაწყების პირველივე წუთიდან სცადა, თუმცა უშედეგოდ. იმის გამო, რომ რეგისტრაცია წელსაც ვერ მოახერხა, დედამ შვილის შეყვანა სხვა რაიონის საბავშვო ბაღში სცადა, თუმცა არც ამ შემთხვევაში გაუმართლა. პირველ საათზე იყო რეგისტრაცია და ველოდებოდი დაახლოებით 10-12 კაცი იჯდა კომპიუტერთან, მაგრამ აი წამებში უკვე აღარ იყო არც ერთი ადგილი. გვაქვს ახლა სააგენტოში დატოვებული განცხადება და ნუ გვაქვს იმედი, რომ მოხდებით მეორე წელს მაინც. დროის უკმარისობის გამო ვერ მოხვდა ბავშვი. იმავე პრობლემის წინაშე დგას ბოლნისში მცხოვრები მარინა გოშკოვა, რომელმაც შვილიშვილის დარეგისტრირება დააგვიანა და ახლა ბავშვის სარეზერვო სიაში მოხვედრას ელოდება. სიაში 100-მდე აღსაზრდელია. ეს ის ბავშვები არიან, რომლებმაც რეგისტრაცია სხვადასხვა მიზეზით ვერ გაიარეს. იმისთვის, რომ საბავშვო ბაღებში მოხვდნენ, ადგილები უნდა გათავისუფლდეს, ასე რომ მხოლოდ ერთეულებს გაუმართლებს. უპირატესობა ენიჭება სოციალურად დაუცველ დედმამიშვილი, რომელიც სწავლობს ამა თუ იმ ბაღში, დადის ამა თუ იმ ბაღში და ამიტომ ზარალდებიან ისინი, ვინც ან ვერ მოასწრო, ან არ იმყოფებოდა იმ მომენტებისათვის, თუნდაც აქ ბოლნიში. დედაქალაქსა და რეგიონებში საბავშვო ბაღებზე პასუხისმგებელი პირები აცხადებენ, რომ ჯგუფებში ბავშვების დამატება გამოსავალი არ არის, ამიტომ ახალი ჯგუფების შექმნას გეგმავენ. თუ კი გამოთავისუფლდება ადგილები, შესაძლებელი იქნება მათი ჩარიცხვა. მუნიციპალიტეტში დღეისათვის მიმდინარეობს მუშაობა იმაზე, რომ სამომავლოდ დამატებითი ჯგუფები გაიხსნას. გამოვითხოვთ ბაღებიდან ინფორმაციას, თუ რამდენმა მშობელმა მიმართა საბავშვო ბაღებს და რამდენი იქნა გათვალისწინებული და რამდენი ბავშვი ვერ გავითვალისწინეთ გამომდინარე იქიდან, რომ არ იყო თავისუფალი ადგილების რაოდენობა. ნობა იმ რაოდენობით რამდენიდაც არის მაღალი მოთხოვნა. ეს თბილისში მდებარე ერთ-ერთი ბაღია, სადაც მაღალი მიმართვიანობის გამო უკვე დაამატეს ახალი ჯგუფი. დირექტორი განმარტავს, რომ ზოგიერთ შემთხვევაში ბავშვების რაოდენობა 35-ს აღწევს. ეს რაოდენობა, რომ კიდევ არ გაეზარდათ, წელს ახალი ჯგუფის დამატება გადაწყვიტეს. წელს ჩვენ საბავშვო ბაღში გაიხსნა ერთი დამატებითი ჯგუფი, რის ხარჯზეც ფაქტურად სრულად მოხდება ბაღში დარეგისტრირების მსურველთა დაკმაყოფილება. 18 სექტემბერს ისარტყელა 560 აღსაზრდელს უმასპინძლებს. ამ ეტაპზე თბილისში 171 ბაღია, სადაც 60,000-მდე აღსაზრდელი დადის. მათგან წელს ბაღში პირველად 13,000 ბავშვი მივა. რამდენი პატარა დარჩა წელს ბაღებს მიღმა სააგენტოში სტატისტიკური მონაცემები არ აქვთ. თბილისის ბაღების სააგენტოს ხელმძღვანელი ჯერ კიდევ რეგისტრაციის დღეს 14 ივლისს მოამბესთან საუბარში ამბობდა, რომ გარეთ დარჩენილი ბავშვების პრობლემის მოსაგვარებლად სპეციალური საბჭო იმუშავებდა. დღეს თემურთ ორდინავა აცხადებს, რომ საკითხი 20 სექტემბერს გადაწყდება. შესაბამისად, აღზრდელო წელს, რომელიც 18 სექტემბერს იწყება, მშობელთა ნაწილი გაურკვევლობაში ხვდება. იგივე ვითარებაა რეგიონებში და არც ამ შემთხვევაში ვიცით, რამდენია რეალური მოთხოვნა და მათგან რამდენი ბავშვის მიღების რესურსი აქვთ მოქმედ საჯარო ბაღებს. UNICEF-ის კვლევა კი ადასტურებს, რომ ადგილების დეფიციტი დიდია. ფონდის მონაცემებით საქართველოში სკოლამდელ აღზრდაში 3-დან 5 წლამდე პატარების მხოლოდ 62%-ია ჩართული. რეგიონებში ბაღებს მიღმა ამასაკის ბავშვების დაახლოებით 9% ხევარი რჩება.